მოგესალმებით მეგობრებო, მე თამარ წამალაშვილი ვარ და გახლავართ მრავალშრიანი რომანის იმედი გაზაფხულის დატოვე ჩემში ავტორი. რომანი მოიცავს საბჭოთა დროიდან დღევანდლამდე პერიოდს და ის ალბათ ცხოვრებაცაა თავისი ღირებულებების შეფასებით და გადაფასებით. როგორც ავტორისთვის, ჩემთვის ბედნიერებაა ის, რომ წიგნი აღმოჩნდა შთამბეჭდავი და საინტერესო, როგორც პროფესიონალი, ისე არაპროფესიონალი მკითხველისთვის. სწორედ ამიტომ, თუ წიგნი ჯერ არ გაქვთ შეძენილი, მინდა მოგიწვიოთ წიგნის ფესტივალზე 29-დან 31 მაისის ჩათვლით ექსპო ჯორჯიაში, წერეთლის 114 ნომერში, გამომცემლობა მერიდიანის სტენდთან. ხოლო მათ, ვისაც წიგნის ავტოგრაფით შეძენა ან წიგნთან დაკავშირებული კითხვები გაქვთ, სიამოვნებით გელოდებით კვირას 31 მაისს 4 საათზე. ასე რომ შეხვედრამდე.